Şuatram şudabiz bine bizgundi tarmogit gen sac miscursi om asat pe cabatzi ca zga uzgo barusat este cine am dek sancție bise axal paketi eurocomisiem şe mușava zome biromelit mat şe usrule blobaz gamurit xau samişesche bursula fonderla în mal ganat xadam. Axla çun gamu diuart xua paketi tromelit situale cine zome strata tau isari de bşe uzle beli gahte sancție bistuist. Cu amant alin şiga martul presconferenția zemisit kmit. Ყველა მოქალაქე თუ ორგანიზაცია, რომელიც ხელს შეუწყობს სანქცირებული საქონლის რუსეთში მიწოდებას, შევა ამ სიაში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შემაკავებელი ფაქტორი. Ჩვენ არ გვინდა, რომ მესამე სახელმწიფოები გამოიყენონ როგორც ხვრელი ჩვენი სანქციების წინააღმდეგ, განაცხადა მან. Ისევე თქმით, ევროკავშირის მიერ დაწესებულმა საექსპორტო აკრძალვებმა ძლიერი გავლენა იქონია რუსეთის ეკონომიკაზე. Finanța ministrii smuat grem Gheorghe Cacauridzem BMG-s kitkhvaze pasukhisas tu ra sakhit gankhortsieldeba sakhmtsipo satsarmoebis reforma ganatskhada rom shesabamisi strategia mtavroba parobas tslis bolomde ekneba da mis damkitsdeba Cacauridzis tkmit sabolod mtavrobis gadasatsqvetia tu ra sakhit chatardeba aghnishnuli reforma tumtsa sabolo mizania rom sakhmtsipo korporatsieebi momgebian ekonomikur strukturebat gardaikna. Informația este spinată de sam-ministrul Smir Momzode Buliangariștan Irkoarom, Huclian Izarali Șemde, Goreț Otster, Sahantivo companie Mi, Ceamurat Moge Bazigauidnen, Tumca, Mismiu Hedot, Sajata Șeriso, Donore Bishepasevit, Sahantivo Sajarmo Biuget Istui, Riski Sertert, Mișnelovan, Aros Klaus Armodgine. Martorii sabcior, romelis funcție bine, dar management este absolut la tamenjnuri, mohteva titeuri sa ta nos, asa tot finasuri valde bule bebisa, tam finasuri gata spate de bebisa, gata mă zbem, mașori spina se sami s-o stridan, da, ce o la periez, mucem si mis garantie s-o sa ta mă bim, volci ich ne bien, etis cu munke bien, epic, comerțul tot o sisteme, ore spriu, economicist, discășem spobi, obiect de bine. Creditorებმა Georgian Airways-ის რეაბილიტაციის გეგმა დაამტკიცეს. BMG-ს ინფორმაციით გეგმა ხუთწლიანია, რაც გულისხმობს იმას, რომ ავიაკომპანია მოალი ამ პერიოდში უნდა დაფაროს. აღსანიშნავია, რომ რეაბილიტაციის გეგმის დაამტკიცების შემდგომ Georgian Airways-ში რეაბილიტაციის რეჟიმი წყდება და ის დაამტკიცებული გეგმის მიხედვით აგრძელებს ოპერირებას. ილსის პარტნიორი და Georgian Airways-ის წარმომადგენელი გიგა ბათლიძე უპასუხებს საქმის კურსის კითხვას. ბატონო გიგა, მოგესალმებით. მადლობა თქვენი დროისთვის. Pirul rikshi, gegma huclianie, este azustabit uicit, davali neba dahlobit, asta am uzat hutmet milion la șiat ginda, rogorie mi este talebia, nu dahlobit, ra procent zgada ehtis compania, am hutit spis ca nu. Tu ne vas mai ucem, accent sunt asta aspect de gada, uite, în rola țaris, u procentul harda cele creditore, bis, creditore, ma, sarto, rau de nobă și ot hus, da, at procent de meti, harda cele gama uscat, sam gegmas. Rad mi-a niște nepsi mazerom, m-a tăcut Georgian Airways, și am drumul să cumiera bismi martin doba, ta is se tocă finanțuri modeli da, business modeli romelic, și am ușa obuli în am proces și m-a tuis mi s-a grebi armuci da. Rad ce e bădavale nebaz, de ea hutit li zgama luba și mohte bădavale nebaz da parua, da ipare ba. Tlieni davalia nebaz, anu sau barieri spolu, țarsul davalia nebaz, romelic ca să ne-am dăico. Imi se ati procenti, anu otmus dat procenti ieni, e greu tot de bolu raito fi mohta. Ogont, ce un așeva darot, ara, crizi sam dem de gomare obas, ara med raik neboda, romar mohta, o reabilitație, dar am ați camuit ce este oferi. Alternativa e neboda, gako treba, bune brivie, da gako treba și am tovași, ce un gatule bit, romel și ți cu hmare boden. Finanțiste, active bizgire bule vidan, gamon dinare, ik da ahlobit, huti exi, maximum 7% gamuti, odesi cimis gatuali cine vitrom, gamut schade bul gako trebaze, compania, a se tocat, ramdenime, tve, prenebs gagdzel, da asul, da usul, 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 da Ramdes gada ești creatorul bisa sargeblot George Nervei. Es active bisgire buleba, ari sabalansu gire buleba. Tanu discontire bisham de gatile bit nakle bit gamu dioda, plus ak depozite bi ho utxo aeroport epshi romelits realurat efekturat daburnebas ver da ekon de bare boda. Zustat amis shedareba mohta, anu realuri active bisgire buleba, discontis gatualistine bit ikne boda, 6-7 milioane, profesor, tahlovit 10 milioane, da, ehla gasturile mohteva dahlovit 17 milioane. Sumele cursis Mihail Gada Sangari și Belem, mara. Trebuie să ne mulțumim. Nu, 80% cu așa cum așa, 80% cu așa cum așa. Sacmod Mukle, Vadashi Mohta,
ეს მორიგებაც. Ცხრათვის გამალობაში, ცხრათვეში ჩავეტიეთ. Ცხრათვეში ჩავეტიეთ, ანუ ეს პროცესი თავად როგორ მიმდინარეობდა, თქვენი შეთავაზება დასაწყისში შეიცვალა შემდეგ თუ არა, ანუ ეს სამუშაო პროცესი როგორ იყო, ეგეც საინტერესოა. Თქვენი შეთავაზება ესე იგი, როდესაც შარშან დეკემბერში საერთოდ ვიწყებდით ამაზე საუბარს, სულ სხვა გამოწვევების წინაშე ვიყავით ჩვენც, როგორც კომპანიის წარმომადგენლები, თვითონ კომპანია და კრედიტორებიც. Ჯერ კიდევ პანდემიის წნეხი გრძელდებოდა და საუბარი იყო საერთოდ გაკოტრებაზე იმთავით. Და სიმართლე გითხრათ, მეც მომიწია გარკვეული დასარწმუნებელი, დამარწმუნებელი სამუშაოების განხორციელება რეაბილიტაციას აზრი ჰქონდა კომპანიასთან. Და ძალიან მოხარული ვარ, რომ ამ პროცესში ვინც იყო ჩართული, კომპანია იქნებოდა თუ კრედიტორის წარმომადგენლები, თუ თვითონ ზედამხედველი ქალბატონი ნატო პაპიაშვილი, ძალიან აქტიურად ვითანამშრომლეთ და გამოგვივიდა ეს პირველადი გეგმა, რაც იყო, პირველადი გეგმა არ ეფუძნებოდა ასე ვთქვათ, კარგად შესწავლილ ბიზნეს მოდელს, რომელშიც მე მეტად გამოიკვეთა რა საჭიროებები აქვს. Მაგალითად, ერთი რაც ძალიან საინტერესო რაღაცა არის გათვალისწინებული და მე პირადად ძალიან მომწონს ეს ამის მიმართ კრედიტორების ხარდაჭერა არის ეგრეთ წოდებული ორთვიანი რეზერვი, რომ რაც ადრე კომპანიას შედარებით უჭირდა და დღეს კრედიტორები გამოყვან ამაზე, რომ კომპანიას ექნება მუდმივად, ანუ გასტუმრება დაიწყება მას შემდეგ, რაც ორთვიან რეზერვის აკუმულირება შეძლებს, რომ შემდგომი კრიზისური ჩავარდნები მარტივად დაძლიოს. Და ეს არის ძალიან კარგი და ვფიქრობ, ესეთი საინტერესო მიდგომა არის, რომელშიც ერთიანი თანხმობა იყო როგორც კომპანიის, ასევე კრედიტორების და ნუ კარგი რაც არის ბუნებრივია ის რომ ანუ ეგ მაქსიმალად აზღვევს რისკებს თქო კრედიტორებისთვის, ანუ ამაში საქმე ხო, ეს ორთვიანი რეზერვის არსებობა. დიახ, ორთვიანი რეზერვის არსებობა. Ანუ ავიაკომპანიის საქმიანობა ზოგადად არის სეზონურობაზე და სხვა ესეთ ეგრეთ წოდებულ გაუცვლელ რისკებზე დამოკიდებული და ამ რისკებისთვის აუცილებელია იყოს მუდმივად რეზერვი. ამ რეზერვის შესაძლებლობა ექნება კომპანიას კრედიტორების თანხმობით, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩემი აზრით. ვადები როგორ არის კანონით? ანუ ჩაეტიეთ ხო ვადებში? სიმართლე გითხრათ, ესე იგი გეგმის კენჭისყრა მოხდა გეგმის დამტკიცებისთვის გამოყოფილი მე-9-ის ბოლო დღეს. Და ასე ვთქვათ, დიდი ესეთი ემოციური ფონით დასრულდა და ამიტომ ძალიან მოხარულები ვართ ყველანი, როგორც ამაში ჩართული იყო. დაახლოებით როდის დაიწყება უკვე, ანუ ეს ორთვიანი რეზერვი როდის ფიქრობს კომპანია, რომ იქნება ასე ვთქვათ შევსებული და როდ დაიწყება რეკონსტრუქცია? გეგმის მიხედვით გასტუმრება უნდა დაიწყოს 2023 წლის ივლისიდან. ოღონდ ეს ეხება კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არ ეხება მიმდინარეს, ანუ ეს კრედიტორთა ძირითადი ნაწილი, ვინც ხარი დაუჭირა. ესენი არიან ის კრედიტორები, რომელთანაც კომპანია თანამშრომლობას დღესაც აგრძელებს. ეს არ ეხება მიმდინარე ვალდებულებებს, ეხება მხოლოდ ძველი ვალდებულებების გასტუმრებას. კრედიტორების წილი, ასე ვთქვათ, როგორ იყო? სახელმწიფოც იყო მათ შორის კრედიტორი, იყო თუ არა სახელმწიფო ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, წილით და როგორ ნაწილდებოდა მსხვილი კრედიტორების წილი? ზუსტად არ მახსოვს სახელმწიფოს, იმიტომ რომ რამოდენიმე სუბიექტით არის სახელმწიფო წარმოდგენილი, საქართველოს ნავიგაცია, აეროპორტების გაერთიანება. მსხვილი კრედიტორი იყო ასევე ტავი, ლუფთანზა, ლიზინგის გამცემი სუბიექტები, ვინც თვითმფრინავებს აწყვიან. მეტნაკლებად გადანაწილებული ეს ვერ ვიტყვით, რომ რომელიმე კომპანიას ჰქონდა, რომელიმე კრედიტორს ჰქონდა განსაკუთრებულად დიდი წონა. ამიტომაც იყო ეს პროცესი ძალიან რთული, რომ ერთდროულად უნდა დაგემწუნებია ყველა კრედიტორი ერთობლიობაში და ერთი რომელიმე კრედიტორი, რომელიც გადაწონიდა ამ იმას, ესე არ იყო. თუმცა სახელმწიფოს მხრიდანაც, ტავის მხრიდანაც და სხვა ძირითადი კრედიტორების მხრიდან ხარდაჭერა სახეზეა და ამისთვის ძალიან მადლობელი. დაახლოებით 15 იყო, ხო? დაახლოებით 15 მსხვილი კრედიტორები არა, რაოდენობრივად კი. რაოდენობრივად, რაოდენობრივად. მაგრამ თვითონ მოთხოვნების ოდენობაში 90-ზე მეტი. კი ბატონო. და ეს არის ეს 10% არის ყველა კომპანიის მოთხოვნილი 10%, ანუ ეს როგორ ნაწილდება? ანუ პროპორციულად, როგორც კანონი ითვალისწინებს, ანუ რეაბილიტაციის გეგმის მიხედვით ერთ სამართლებრივ მდგომარეობაში ყოფი კრედიტორები და ესენი ყველა ერთ სამართლებრივ მდგომარეობაში იყვნენ, თქვათ, ბანკები და მსგავსი ინსტიტუტები არ ყავდა, ისინი ყველა თანაბრად ინაწილებენ პროპორციულად, ასე ვთქვათ, ამ შემოსულ თანხებს. მგზავრების ნაწილში როგორ? მგზავრების ნაწილში ბუნებრივია ისინიც მონაწილეობენ გეგმაში, მაგრამ ისინი მონაწილეობენ როგორც სერვისის მიმღებები, ანუ შესაბამისად მგზავრებისთვის არსებითად
arăperi arșe sula, șei sula, bă, dacă o trebuie să-mi tohoși, arihnevo, dar reise bi se sula, bă, ver moherhebuliko, schua, nacel, șim, zaure bi se sula, arăperi arșe sula, bă, gari dobi, zelde, bă, dar robot, reabilitații, zrejim și, ehlagat, mage, bă, lizarit, gari zelde, bă, dar reise bi sula, bă. Ai nu, tu romeli mi reis ceavardna, grație se ceaule brivim din dinare, sakit hia. Avia business-ში, ეს უკვე არ უკავშირდება რეაბილიტაციას. Იქ, ნუ, მოხდება შესაბამისად მგზავრების გასტუმრება. ბატონო გიგო, თქვენს რამდენჯერმე ახსენეთ, რომ ორი გზა იყო, ერთი იყო გაკოტრების გზა და თავში თქვენს მოგიწიათ მუშაობა, რომ რეაბილიტაციის გეგმაზე, ასე თქვა, დაგეწმონებინათ კომპანიას, რომ ეს იყო უკეთესი გზა და მიმართეთ ამ გზას და ნუ შედგა შეთანხმება, იურიდიულად ყველაფერი გაფორმებულია. რეალურად ეს შეთანხმება, ეს რეაბილიტაციის გეგმა აძლევს თორე კომპანიას საშუალებას, რომ მომავალში განვითარებასაც თუ ითვალისწინებს. მხოლოდ მოვალების გასტუმრება. Არა, არა, მომწყდი. ეს ძალიან საინტერესო ნიუანსია, აუცილებელია, იმიტომ რომ რატომ გაკოტრებას წინააღმდეგ მოგვიწია მუშაობა, იმიტომ რომ თუ თვითონ business-ის ფლობელს არ ჯერ ამ business-ის, ის ვერ იმუშავებს კრედიტორების გასტუმრების მიზნით. Anu, კარგი რაც მოხდა არის ის, რომ როგორც კრედიტორებს ჯერათ, თვითონ კომპანიასაც ჯერა ზდის და ამ მხრივ რაღაც ერთობლივი შეთანხმებაა და ზდის მომენტი, რა თქმა უნდა, ჩადებულია, მათ შორის რეისების დამატება, ჩარტერების გააქტიურება, ესენი ყველაფერი გათვალისწინებულია მოდელში. Თუმცა აი კონსერვატულად არის მაინც მოდელი აწყობილი, რომ რაღაც დათქმებმა, პოტენციურმა შემოწო, მერე ისეთი რისკები არ შემოსულიყო, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გვესმოდეს კარგად, რომ რეაბილიტაციის შემდეგ მეორე შანსი არ არსებობს, თუ რეაბილიტაციის გეგმის შესრულება ჩავარდა არსებითად, მაშინ გაკოტრება დგება ისევ დღის წესრიგში და ეს არავის არ უნდა ბუნებრივი. იურიდიულად ყველა პროცესი დასრულებულია, ხო? იურიდიულად ყველა პროცესი დასრულებულია და ერთი რამის აღნიშნავია, მხოლოდ ეს არ იქნებოდა შესაძლებელი, რომ არა ახალი კანონი, იმიტომ რომ ძველი კანონით სულათ უნდა ყოფილიყო გასტუმრებული, სწორად გასტუმრება შეუძლებელი იქნებოდა ამ მოცემულობაში, რაც გულისხმობს იმას, რომ ავტომატურად ჩვენ გაკოტრებაში ვიყავით და ამის საპირწონედ ვიღებთ შედარებით უკეთეს შედეგს კრედიტორებისთვის, კომპანიის გადარჩენას და იმას, რომ საქართველოს დროში თვითმფრინავები იფრენენ. კი, მაგ თემაზე გვისაუბრია ჩვენ ახალ კანონდებლობაზე, მის აუცილებლობაზე, როგორც ჩანს პრაქტიკაშიც მშვენივრად იმუშავა. ეს ერთ-ერთი შემთხვევა არის, ალბათ ყველაზე დიდი მასშტაბური, თუმცა სხვა кейსებიც გვაქვს უკვე და ეს кейსებიც წარმატებით მიმდინარეობს. მადლობა ბატონო გიგა სტუმრობისთვის. წარმატებები Georgian Airways რეაბილიტაციის გეგმის შესრულების პროცესში გიგა ბათლიძე იყო ჩვენი სტუმარი, ბილს პარტნიორი და Georgian Airways-ის წარმომადგენელი ამ შემთხვევაში. Ჩვენ განაგზობთ გადაცემას ავიაციო თემით, ავიასიახლეების კოლაჟით, რომელიც ჩვენმა რეპორტიორმა თადია კაკიაშვილმა მოამზადა. TAP Georgia-ს გენერალური მენეჯერი თეა ზაქარაძე Forbes Woman-თან ინტერვიუში ამბობს, რომ მთავრობასთან მოლაპარაკებები აქვთ, რათა თბილისის და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტების მართვა 2027 წლის შემდეგაც შეძლონ. სწორედ ამ პერიოდში იწურება კონტრაქტი, რომელიც მთავრობასა და TAP Georgia-ს შორის გაფორმდა. არ დაგიმალავთ ვესაუბრებით საქართველოს მთავრობას, რომ როგორც კომპანია საქართველოში 2027 წლის შემდეგაც დარჩეთ. იმის მიუხედავად, დარჩება თუ არა TAP საქართველოში, ჩვენს ფრანგ პარტნიორებთან ერთად მუშაობთ თბილისის საერთაშორისო აეროპორტის განვითარებაში. ის გენერალურ გეგმაზე, რომელსაც სახელმწიფოს 2023 წლის იანვარში გადავცემთ. ეგრეთ წოდებული master plan-ი მოიცავს აეროპორტის როგორც ინფრასტრუქტურის განვითარებას, ასევე ფინანსურ და მარკეტინგულ ანალიზს მომავალი 20 წლის განმავლობაში. ეს საკმაოდ ძვირადღირებული და შრომატევადი პროექტია, რომელიც საერთაშორისო პრაქტიკაში აეროპორტებს 500,000 ამერიკული დოლარი უჭდებათ, ამბობს ზაქარაძე. მისივე თქმით, მნიშვნელოვანია საქართველოს ეროვნული სამგზავრო ავიაკომპანია ჰქონდეს დღეს საქართველოს ავიაბაზარზე ერთადერთი ქართული კომპანია Georgian Airways-ი ოპერირებს. 2022 წლის სექტემბერში ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში მგზავრთნაკადი 8%-ით გაიზარდა. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით, გასულ თვეში დავით აღმაშენებლის სახელობის აეროპორტი 99,079 მგზავრმა ისარგებლა. მგზავრთნაკადის გარდა სექტემბერში ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ავიარეისების რაოდენობის კუთხითაც ზრდა იყო. სექტემბერში აეროპორტში რეისები 38%-ით გაიზარდა და 418 რეისს მოემსახურა. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით, ამ ეტაპისთვის ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში 6 ავიაკომპანია კომპანია 17 ქვეყნის 28 მიმართულებით ოპერირებს.
Kutaisis Sartashorisu aeroportchi 10-dan 24 octombrie chatrulit asaprin dasaprinizolis mashtaburi reabilitatsia ganxortsildeba. Adezes reabilitatsiis byudzhetia 8 milioni lari, romelsats sakartvelos aeroportobis gaertianebas sakutari shemosavlebidan daparavs. Sakartvelos aeroportobis gaertianebis direktoris Tamar Archuadzis ganxadebit 2022 tsris ianuar-septembershi 3 Sartashorisu aeroportidan Kutaisis Sartashorisu aeroportchi mgzartnagadis aghdgenis machvenebeli qvelaze magalia. Rats shekheba mgzavrebs aeroportis gaertianebis direktoris ganxadebit tslis dasatsqisidan moloparakebebi khondat aviakompaniebtan da mat gadaalages tavianti ganrigebi. Kutaisis Sartashorisu aeroportis asaprin dasaprenizolis saremonto samushaoebi tsliuri gegmis mikhedvit ganxortsildeba, rats aeroportis gamartuli operirebis shemadgeneli natsilia. Kartuli satvorto aviakompania Geosky aviaparks zrdis rogorc Geosky's vitsepresident Shalva Kiknadzem ganatsxada Geosky Ameridan tsis dedoplebis garda operirebas Boeing 747-200-ats moaxtes. Saharo Khomaldi uko Tbilisis Sartashorisu aeroportchia da Sakartvelos Samokhalako Saharo Khomaldebis reestshi uko daregistreda. Daqebulia Saharo Khomaldis Geosky's eksploatantis sertifikatshi damatebis protsesi. Boeing 747-200-1993 tsils aris gamoshobuli da Khomaldi registrirebuli iqo Avstriashi. Mas eksploatatsia უწევდა ბელგიური კომპანია ASL Airlines Belgium. Საჰერო ხომალდს ერთდროულად 28.7 მილიარდი დონა ტვირთის ტრანსპორტირება შეუძლია. ამ დროისთვის Geosky's ავიაპარკი 1987 წელს გამოშვებულ ორ Boeing 747 საერთიანებს. ავიაკომპანია Geosky პირველი ქართული გადამზიდველია, რომელიც საქართველოს გავლით ჩინეთიდან ევროპის მიმართულებით რეგულარულ სატვირთო რეისებს ასრულებს. მანამდე კომპანია ჩარტერულ საჰაერო მიმოსვლას ახორციელებდა. Aviakompaniebi აგრძელებენ შენგენის ვიზის მქონე რუსეთიდან მგზავრების ჩასხდომაზე უარის თქმას. Კიდევ ერთი მსგავსი შემთხვევა იყო ავიაკომპანია Eurowings-ის ფრენაზე. Ფაქტი, თბილისიდან დიუსელდორფის მიმართულებით ფრენის რეისის ერთ-ერთმა მგზავრმა ფლაით მოუც მიაწოდა ინფორმაცია, რომ მგზავრები რეგისტრაციის სივრცეში არ დაუშვეს. მათ ეს გადაწყვეტილება იმით ახსნეს, რომ გერმანიაში არ შემიშვებდნენ, რომ გრძელი გადაჯდომა მიწევს და შენგენის ვიზა არ გაჭრის. იტყობინება ერთ-ერთი მგზავრი, რომელმაც ანონიმად დარჩენა ისურვა. მანაცებ დასწინა, რომ ავიაკომპანია არ გასცემს რაიმე დამადასტურებას documente reise ardașebis șesahem. Am să împinurma avia companiam finier, ma ți-am trebuit mi-i rogadat scotile ba ardașuaram denime mgzavri reise, holohufta samuarit cu arusetidem prankportis gavlit mgzaurebis tranzitul la gadagoneze. Turkuli aviakompania Turkish Airlines-i Afganetis mimartulebit prenes momavali tsris martidan ganaakhlebs da reisebs Kabulis da Mazari Sharipis mimartulebit chiesrulebs. Turkish Airlines-i Afganetshi atselze meti khnis ganmavlobashi daprinavda. Aviakompaniam pirveli reisi Kabulshi 2011 tslis ivlisshi ganakhortsiela da Talibanis khelisuflebashi mosvlamde aviakompania regularul prenebs asrulebda. Realurat marshruti uqvetat funktsionirebda 2021 tslis agvistomde, mogvianebit Talibebis mier Afganetis kontrolis shemdeg utskhovri aviakompaniebis prenebi Afganetshi shechorda. Tumtsa სულიწრის განმავლობაში ფრენები განახლდა ავღანეთსა და რიგ ქვეყნებს შორის, მათ შორის ირანს, პაკისტანს, არაბთა გაერთიანებულ საამიროებს, რუსეთსა და კატარს შორის. Arabetis gaertianebuli saamiroebis double budgetiani aviakompania Wizz Abu Dhabi Maldivebze prenas iqebs. Akhal mimartulebaze prenebi oktobris ganmavlobashi kvirashi 4 sikhshirit. Samshabats, khutshabats, shabats da kviras shesruldeba. Noembridan aviakompania qovel kviraulis sikhshiris 6-amde gazrdas gegmavs, kholo dekembridan Abu Dhabi Males mimartulebit reisebs qoveldghiurat shesrulebs. Akhali mimartulebis damateba aviakompaniis gapartovebis gegmis natsilia da Abu Dhabis da danarchen soprios shoris kavshirebis gazrierebas isakhavs miznat. Saotsnebo dasasvenebel mimartulebaze ფრენების შესასრულებლად ეროვნული ავიახაზების ფლოტს მეხუთე Airbus A321 ტიპის საჰაერო ხომალდი ემატება. Amerikuli aviakompaniebi, romlebits uko ebrudzvian pilotebis da satadarigo natsilebis deficits, kidev erti gamoçoebis tsinashedganan. Esa akhali tvitmrinavebis deficiti Boeingisa da Airbusis mitsodebis sheperxebis fonze. Amis shesakheb informatsia The Wall Street Journal-si afrselebs. Rogorc tsnobilia tvitmrinavis mtsarmoebeli kompaniebi aqovneben akhali vitrotanis tvitmrinavebis mitsodebas, romlebits khshirat gamoiqeneba Amerikis shida frenebze da sva mokle manzilebze. Amastan dakavshirebit aviakompaniebs ar sheuzliet gazardon frenebis raudenoba, rata daakmaqopilon mzardi motkhona da dagegma თავიანთი განრიგი, აცხადებენ კომპანიების ტოპ მენეჯერები და ინდუსტრიის წარმომადგენლები. Რესტორნების მფლობელებმა 100% რომ გადაიხადონ ყველა გადასახადი, არსებული რესტორნების 90% გაკოტრდება. ამის შესახებ ასკანელის დამფუძნებელმა გოჩა ჩხაიძემ BMG TV-ს გადაცემა რედაქტორთან ინტერვიუს დროს განაცხადა. მისი თქმით, სარესტორნე ბიზნესთან მიმართებით საგადასახადო პოლიტიკა უნდა გადაიხედოს. რესტორნები საქართველოში უზარმაზარი დამსაქმებლები არიან, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან დაბალ მარჟაზე უწევთ მუშაობა. Biznesmeni მიიჩნევს, რომ DGG-ის დაბეგვრის რეჟიმი შესაძლებელია. DGG ჭამს რესტორნის ბიზნესს, ამბობს ჩხაიძე და განმარტავს, რომ DGG თუ 6-7% იქნება, სარესტორნო ბიზნესის გათეთრება მოხდება.
10% რომ გადაიხადა ყველა გადასახადი, ფაქტიურად 80% რესტორნები გაკოტრდებიან. Ai სამწუხაროდ ძალიან ბევრი რესტორანი მუშაობს შავფულზე, იმიტომ რომ არ არის შემოსავალი. Და ამის გამოსავალია ერთადერთი რამე, რომ უნდა გადაიხედოს დღგ-ს-თან დაკავშირება. დღგ ჭამს რესტორნის ბიზნესს. Ai ამ რესტორანში ინვესტიცია არის 2016 წელს გაიხსნა 900.000 ევრო არის განხორციელებული. Დღეს არის 2022 წელი. Investiția ar fi dăbrunebuli ucan. Imitom ro milion laram de vichti cuen biugeci deregez da sașemo saulos da cuen cemo saulali cuac sama si atasilari. Tu deregez ganuleba muhteba, ho saertot, ceizleba, mainz im raudenoba DGG-s rats sasagebi ak sakhmtsipo saigebs imtoro igive alkogols DGG-ti qidulob ijaras DGG-ti ixdi elektroenergias DGG-ti ixdi საქართველოს მოსახლეობისთვის მედიკამენტებზე ფინანსური ხელმისაწვდომობის გაუმჯობესების მიზნით ჯანდაცვის სამინისტროში მოლიდის შეხვედრა გაიმართა. Საქმე ის არის, რომ სამინისტრო წამლის ფასის რეგულირების მიზნით რეფერენტული ფასწარმოქმნის მექანიზმზე მუშაობს, რომელიც რეფერენტული ქვეყნების სიის განსაზღვრას, მედიკამენტების ფასებზე ინფორმაციის შეგროვებასა და მაქსიმალური სრული ფასების გამოთვლას ითვალისწინებს. Სამუშაო პროცესში ჩართულები არიან დარგის ადგილობრივი და საერთაშორისო ექსპერტები, რათა მედიკამენტების ფასების რეგულირების ახალი მექანიზმის დიზაინი საქართველოს ფარმაცევტული ბაზრის სპეციფიკის და კონტექსტის გათვალისწინებით შემუშავდეს, აცხადებენ ჯანდაცვის სამინისტროში. Gasulit în zgârmul obașii a capătul și s-a șoalat helpasia ta s-a sot muzătert metilari de nata s-a masot claram de gaizar da medianuri helpasi care au menit s-a xaos helpas promosat s-a șoalat pe la zemeti adamiani grab scolot scras la șiadins s-a șoalat helpasi s-a masot holiangari și s-a xtat magam bocuc na documente smi hadi tore tot stertit lis celsina cel tan ședare bit helpasi bizrda sectore bisun role obașii ce inișne bota s-a cmenu bebis mi hadi ședare bit magali helpasi tapixi da șemdec dar gepsi s-a pinasu da sadat zvo s-a cmenu ba 2368 ლარი პროფესიული სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობა 2075 ლარი ინფორმაცია და კომუნიკაცია 2030 ლარი კონკურენციის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით საზღვაო გადაზიდვების სექტორში მოკვლევა დაიწყეს სააგენტოს ცნობით საკითხი ეხება ორი კომპანიის დავას დომინატორი მდგომარეობის ფორმატად გამოყენების და არაკეთილს ინდისიერი კონკურენციის შესაძლო დარღვევის ფაქტებზე კანონმდებლობით გათვალისწინებული იმ წესის შესაბამისად სააგენტო გადაწყვეტილებას მოკვლევის დაწყებიდან 6 თვის ვადაში იღებს საკითხის მნიშვნელობისა და სირთულის გათვალისწინებით შესაძლოა საქმის შესწავლა 18 თვემდე გაგრძელდეს საქმის კურსი ამით დასრულებულია 17:42-ზე გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში.